მოგესალმებით, არ მოპირებდი გამოსვლას, თუმცა ყველაფერს აქვს საზღვარი და ჩვენმა საზოგადოებამ დაიცოდეს ობიექტური მოცემულობა და ობიექტური რეალობა. ჩვენ არაერთხელ გვითქვამს, მადლობაც გადამიხდია ჩემი კოლეგებისთვის, ოპოზიციონერებისთვის, კონსტრუქციული საუბრისთვის, კრიტიკისთვის, აეკრობისთვის, მაგრამ ამ ტონალობაში მე მგონია, რომ ჩვენ არ უნდა ვისმენეთ ერთმანეთის საუბარს. ელემენტარულია და ჩვენ ეთიკის წესებზე არ უნდა ვახსენებდეთ ერთმანეთს. რომ გამოდის კოლეგა პირის ტრიბუნიდან ჭკუას გვასწავლის, მორალს გვიკითხავს, ეს შეურაცხყოფელია პირველ რიგში თქვენთვის, იმიტომ რომ ეს თქვენს სახეზე მეტყველებს და მეორეც ჩვენ არ გვაქვს პრობლემა არც მითითებასთან, არც იმაზე, რომ რჩევა მივიღოთ, მაგრამ ესე რაღაცა დამოძღრა მენტორული ტონით და თქვენ ხართ ყველაფერში მართალი და თურმე ხელისუფლება არის ის ადგილი, ამ შემთხვევაში სახელისუფლებო გუნდი და ხელს ვიბანთ, ძალიან უხერხულია და ძალიან უხერხულ მდგომარეობაში ჩაგაყენებთ, გამერწმუნეთ თქვენ. ამიტომ მე წინა გამოსვლაზე ქალბატონ ანას მადლობა გადაუხადე, თუმცა ეხლა ამის საფუძველი არ მაქვს, რომ გადაგიხადოთ ქალბატონ ანა პირიქით. მე მოგიწოდებ და რჩევა იქნება როგორც კოლეგის, ოპოზიციონერი კოლეგის, რომ ამ ტონალობაში ჩვენთვის ჩვენთან საუბარს ნუ დაიწყეთ. ეს არ არის წორი, ეს არ არის არც კოლეგიალური და არც პარლამენტის წევრის სტატუსს არ შეეფერება. მზად ვართ, რა თქმა უნდა, კრიტიკაც მივიღოთ, ვიმსჯელოთ, გავმართოთ დისკუსია და დიალოგი, მაგრამ არა ამ ტონალობაში და ამ ფორმით. ასევე შეგახსენებთ მორალურადაც, რატომ არ არის თქვენი მხრიდან, ოპოზიციის ზოგიერთი წარმომადგენლის მხრიდან ეს საუბარი გამართლებული. თქვენ შემთხვევით ის ხალხი ხო არ იყავით 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდგომ, აი აქ აქციებს რომ მართავდით? ხომ არ იყავით ეს ადამიანები, რომლებიც აქციებს მართავდით და მოძღვრავდით? აქედან ჩვენ მოძღვრავთ ეხლა, რომ თურმე რეგულაციების დაცვა, თურმე რას ვაკეთებთ და ასე შემდგომ და იმ სათავეში იდექით, სადაც ყველა მოგიწოდებდათ, რომ აქციების ჩატარება არ იყო მიზანშეწონილი. რომ როდესაც მორალზე და ესეთ ღირებულებზე გვესაუბრებით, პირველ რიგში მე მგონია, რომ თქვენ უნდა იყოთ თქვენს თავებთან მართალი. და მაშინ, როდესაც პანდემიის დროს, როდესაც არაერთი ადამიანი იყო გარდაცვლილი და ბათუმიდან დაწყებული თბილისში, რუსთაველის გამზირი გინდათ, ბულვარში გინდათ, პოლიტიკური კონტექსტის გათვალისწინებით ხალხი გამოყავდათ ქუჩაში, თქვენ რა მორალური უფლება გაქვთ, რომ აქ ჭკუა წაგვიკითხოთ თქვენ და ჭკუა გვასწავლოთ? და შემთხვევით მათ შორის ამ ეგრეთ წოდებული აქციების დამსახურება ხომ არ არის ის მაღალი მაჩვენებელი? რა თქმა უნდა, ყველა უწყება არის ვალდებული, რომ იზრუნოს ჩვენი მოქალაქეების სიცოცხლეს და ჯანმრთელობაზე. რა თქმა უნდა, არავინ პასუხისგებლობას არ გაორბის. რა თქმა უნდა, გამოწვევებიც არის, კრიტიკის მიღების პრობლემაც არ გვაქვს და მივიღებთ, მაგრამ გვირჩიეთ ეს ერთი, რას გვთავაზობთ? აქ გამოხედით და ისაუბრეთ იმაზე, რომ თურმე ეს როგორ შეიძლება და რას გვთავაზობთ? ალტერნატივა უთხარით ჩვენ საზოგადოებას. რა შემოთავაზება გაქვთ? რო გამოდიხართ ასევე და ამბობთ იმას, რომ აი ერთი წლით უნდა მივცეთ ეს უფლებამოსილება, ჯერ ერთი სამართლებრივად წაიკითხეთ, გთხოვთ ნორმა, რომელი სამართლებრივი ნორმით არ გვაქვს იმისი უფლება, რომ დელეგირება მოვახდინოთ. საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებები 2021 წლის იმედია, რომ გაქვთ წაკითხული. და თუ გაქვთ წაკითხული, გამომგზავნით და თქვით, რომელ გადაწყვეტილებაში თქვა საკონსტიტუციო სასამართლომ, რომ ეს არაკონსტიტუციურია. პირიქით, კონსტიტუციასთან შესაბამისობა დაადგინა დელეგირების ნაწილში ერთი მცირე გამონაკლისის გარდა. ამიტომ თუ სამართლებრივად სწორად მოქმედებთ და კონსტიტუციის შესაბამისად მოქმედებთ, თუ შემოთავაზება არ გაქვთ, თუ რამდენიმე თვის წინ თქვენ იყავით ერთ-ერთი თქვენს კოლეგებთან ერთად, ვინც ხალხს ქუჩა-ქუჩა დაატარებდით პანდემიის მძვინვარების დროს და დღეს ჭკუას გვიკითხავთ, მოდით ძალიან გთხოვთ, თქვენს თავს დაუსვით შეკითხვა, რამდენად მართალი გზანდებით. ჩვენ 2020 წელს საკმაოდ თანმიმდევრულად საქართველოს პარლამენტმა, როგორც კი ჯანმომ 2020 წლის 11 მარტს პანდემიად გამოაცხადა ეს ახალი მოცემულობა, ჩვენ სავსებით თანმიმდევრულად საქართველოს პრეზიდენტმა მაშინ მოგეხსენებათ, რომ 2020 წლის 21 მარტს საგანგებო მდგომარეობა გამოაცხადა და დაიწყო სამართლებრივი რეგულაციების ამოქმედება. საგანგებო მდგომარეობა გამოაცხადა ჩვენი მოქალაქეების სიცოცხლის და ჯანმრთელობის დაცვისთვის და ამას მოყვა თქვენი კოლეგების სპეკულაციები პოლიტიკური, რომ თურმე ხელისუფლება ემზადებოდა 2020 წლის ოქტომბრის არჩევნების გადადებისთვის. ეს ხომ არ დაგავიწყლეთ ეს? ეს ხო არ არის ჩემი სიტყვები. ანუ ჩვენ ყველანაირად ორიენტირებული ვიყავით, რომ ჩვენი მოქალაქეების სიცოცხლე და ჯანმრთელობა დაგვეცვა და თქვენ არათუ თანადგომას და
მხარდაჭერას გვიცხადებდით. ხალხს აღიზიანებდით და აქეზებდით, რომ თურმე არჩევნები უნდა გადავდოთ. ანუ ჩვენ ვაკეთებდით საქმეს ჩვენი მოქალაქეების სიცოცხლისა და ჯანმრთელობის დაცვისთვის და თქვენ აღიზიანებდით იმ ხალხს. ნაცვლად იმისა, რომ მხარდაჭერა გამოგაცხადებინათ ყველას ერთად. ეს იყო 2020 წლის არჩევნებამდე, ოქტომბრის საპარლამენტო. შემოვიღებდით რეგულაციას და შესაბამის სანქციას, ეს არაპროპორციულია. პირბადეები, ანუ ქილიკის საგნად აქციეთ, როგორ შეიძლება ტაქსში, როგორ შეიძლება დახურულ სივრცეში თავისუფალ გადაადგილებას როგორ უზღუდავთ და არ ხართ მართლები, არ ხართ თანმიმდევრული. უხერხულია. შემდგომ რა გააკეთეთ? საბოტაჟი გამოუცხადეთ პარლამენტს. 2020 წლის ოქტომბრის არჩევნების შემდგომ, როდესაც სრულიად საერთაშორისო თანამეგობრობამ აღიარა ეს არჩევნები. დაატარებდით ქუჩაში, გახართ იმ ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად, მარგინალურ ჯგუფებთან ერთად და დღეს დიდი ბოდიში, მაგრამ არ გაქვთ ის არც მორალური უპირატესობა და არც სამართლებრივი, რომ ჩვენ ჭკუა დაგვარიგოთ. ეხლა მე წავუკითხავ ჩვენს მოქალაქეებს, რომ იცოდნენ ის რეგულაცია, რის გადავადებას, რის დელეგირებას ვახდენთ. და დელეგირება ეს ნურავის ნუ გაიგებს ისე, რომ თურმე ერთი წელი ავტომატურად გადავავადეთ და პარლამენტს არ აქვს მექანიზმი. თუ მივათ იმ დასკვნამდე, რომ პანდემია აღარ არის, აღარ არის საჭირო შესაბამისი ღონისძიების გატარება, რა თქმა უნდა შევიკრიბებით და ჩვენ ვიქნებით ინიციატორები თქვენთან ერთად, თუ გნებავთ და გავაუქმებთ ამ რეგულაციას და რა უზღუდავს. იმედი ხვდებით ამ საკანონმდებლო ტექნიკაში, წესით აქამდე უნდა გარკვეულიყავით და იმედია ეს შეცნობა იყო მათი მხრიდან, ვინც თქვა, რომ თურმე ერთი წელი გადავავადებთ და ბერკეტი არ გვაქვს. რა თქმა უნდა, გვაქვს ბერკეტი. როგორც ახლა შეგვიძლია ეს გავაკეთოთ, შეგვიძლია შევიკრიბოთ, თუ ამის საფუძვლები აღარ იქნება და გავაუქმოთ ეს რეგულაცია. ასევე გახსოვთ, ფაიზერი არ ჩამოაქვთ, არ შემოაქვთ ხელისუფლება მოქალაქეები მიატოვა, არ გვაქვს შესაბამისი დოზები. მეორე თქვენი კოლეგა იყო ბატონო არმას, რომლებიც ამას ამბობდნენ. მე ხა თქვენ არ დაგწამებთ ცირს ამაში, მაგრამ შესაძლოა თქვენ გაქვთ ეს განცხადებები გაკეთებული. არ იყო ასე, ეს ფაქტი არ არის, რომ ხელისუფლებამ შეატოვა მოქალაქეები და აცრები არ არის. და აცრა ვერ წარმოებს, ვერ შემოაქვს შესაბამისი დოზები. შემოვიდა ფაიზერი, შემოვიდა სინოფარმი, შემოვიდა სინოვაკი. თქვენ არ გამოგიძახიათ, ან თქვენი ახლობლებისგან, მეგობრებისგან, როგორ ოპერატიულად მოქმედებენ, როგორ ხდება სწრაფად დაკავშირება COVID-ის შემთხვევაში და როგორ ოპერატიულად მუშაობენ. რა თქმა უნდა, არის გამოწვევები და ჩავარდნებიც, პრობლემებიც, მაგრამ დაასახელეთ, რომელ ქვეყანას არ აქვს ეს. ახალი შტამები ჩნდება ყოველ ჯერზე, ხო? ამას მე არ უნდა გეუბნებოდეთ, თქვენ ხო ძალიან კარგად იცით. დაასახელეთ, რომელ ქვეყანას არ აქვს შავარდნები და გამოწვევები. მესმის, რეიტინგების მიხედვით უიმშენებთ გამოწვევაა და რა თქმა უნდა, საკომიტეტო მსჯელობა იქნება, პლენარულზე მსჯელობა იქნება, რა თქმა უნდა, ამას არავინ არ გაურბის. და კი ბატონო, თუ რამე აქ საჭიროა, კიდე უნდა გადავდგათ ნაბიჯი, მაგრამ ამ რიტორიკით და ამ ტონალობით საუბარი უსაფუძვლოა სრულად. ამახალისებელი ღონისძიებები პრემიერ-მინისტრის უშუალო ხელმძღვანელობით და დავალებით განხორციელდა. 200 ლარიანი დანამატის მიღების საკითხი შემოვიდა. ანუ რა მიმართულებით რას გთავაზობთ? მაშინ ეს მაინც გითხარით, რომ იქნებ გავითვალისწინოთ და იქნებ ჩვენც ავსახოთ ეს და დაგიჯეროთ. არ გვაქვს ეს პრობლემა, ჩვენ არ ვართ ის ხელისუფლება და ის გუნდი, რომელიც თუნდაც ოპოზიციასთან მიმართებაში ცდილობს, რომ მხოლოდ გარიყოს ოპოზიცია და არ ესაუბროს. არა, აქ ვართ, ერთ დარბაზში ვართ და გისმენთ, ძანეთ, უთხარით მოქალაქეებს თქვენი გეგმა რა გაქვთ. ეს ზოგადი ფრაზები არა, ოღონდ ამას ნუ აკეთებთ. თქვენ რას გთავაზობთ? და რაც შეეხება ახლა იმ ნორმას, რისი დელეგირების ფარგლი, ნორმა, რომლითაც თავრობას ექნება შესაბამისი უფლებამოსილება და თავრობა, რა თქმა უნდა, შეზღუდულია კანონით და კონსტიტუციით. თუ კი საქართველოს პარლამენტია ვალდებული, ასევე საქართველოს თავრობა არის ვალდებული, დაიცვა საქართველოს კონსტიტუცია და კანონმდებლობა და თუ ვინმე რამეს დაარღვეს, იქ დგება შესაბამისი პასუხისმგებლობის საკითხებიც. რაც შეეხება ახლა ნორმას, რაზეა საუბარი საერთოდ? 45 ტერცია მუხლია ამ კანონის და აქ საუბარია რაზე? რომ თავრობას უნდა ჰქონდეს შესაბამისი ეფექტიანი ადმინისტრირების უნარი და ყოველ ჯერზე ახალი შტამის გაჩენასთან დაკავშირებით შესაძლებელია მით უმეტეს სრულდება, ხო, ეს საშემოდგომო სესია, პარლამენტი შეიძლება ვერ შეიკრიბოს. საგანგებო მდგომარეობას გამოაცხადებ, მოქალაქეები გამოკეტეს. საგანგებო მდგომარეობას არ გამოაცხადებ, თურმე სათანადოდ არაეფექტიანად მუშაობ.
აქ ვახდენთ ჩვენ იმის დელეგირებას, რომ ეფექტიან და მთავრობა მიმუშაოს და ეს არ გახდეს პოლიტიკური კინკლაობის საკითხი, იმიტომ რომ ჩვენი მოქალაქის ჯანმრთელობა და სიცოცხლე არ შეიძლება იყოს პოლიტიკური სპეკულირების საგანი, რასაც სამწუხაროდ ოპოზიციის მხრიდან არაერთხელ ვისმენდით. და ეს შეზღუდვები უნდა იყოს როგორი? როდესაც მთავრობამ უნდა მიიღოს შესაბამისი გადაწყვეტილებები. ან კანონში წერია, რომ ეს უნდა იყოს საქართველოს კონსტიტუციის შესაბამისი მუხლით დაცული სიკეთეების მიღწევისკენ მიმართული. ანუ საქართველოს კონსტიტუციის შესაბამისი მუხლით დაცული სიკეთეების მიღწევისკენ მიმართული, კანონითან და სხვა ნორმატიული აქტით გათვალისწინებული, დემოკრატიული საზოგადოებისთვის აუცილებელი, არადისკრიმინაციული, პროპორციულად შემზღუდველი, ისეთი, რომ შეზღუდვით დაცული სიკეთე აღემატებოდეს შეზღუდვით მიყენებულ ზიანს. მეტი რა ჩავამატოთ, გთხოვთ გვითხრათ. რომ აი ამ შეზღუდვების იქით, ეს არის ძალიან მაქსიმალურად გაფილტრული. ჩვენ თავის დროზე ჰქონდა სახალხო დამცველის ოფისთანაც კომუნიკაცია. ჩვენ მათგანაც რეკომენდაცია მივიღეთ და გავითვალისწინეთ. არის ეს ყველაფერი ასახული. ასე რომ ძალიან წუხარ, მაგრამ ფაქტი ის არის, რომ აქ გამოსვლები შეიძლება დემსახურება ხოლმე პოლიტიკურ ქულების ჩაწერას, თუმცა ეს ყველაფერი ყველას კარგად უნდა გვახსოვდეს, რჩება ეკრანებზე. და ყველა, რა თქმა უნდა, პასუხისგებელი ვართ ჩვენ სიტყვებზე. ამიტომ, კოლეგებო, ჩვენ მზად ვართ დისკუსიისთვის, არავინ არ გაურბის დისკუსიას. ყოველთვის მიიღებთ პასუხს ობიექტურს და ფაქტებზე დაფუძნებით. და არა ისეც, როდესაც გამოხვათ და ზოგადი ფრაზებით ისაუბრებთ. ასე რომ, ეს ცვლილება საჭიროა, კოლეგებო. ეს ცვლილება აუცილებელია იმისთვის, რომ ჩვენ ესეთი პოლიტიკური სპეკულაციების საგნად არ ვაქციოთ საკითხი, თუმცა რა თქმა უნდა, ასეთი საკითხის განხილვის დროსაც შესაძლებელია აქ იყოს პოლიტიკური განცხადებები და პოლიტიკით იყოს გაჯერებული. ეს არ გამორიცხავს ამას, მაგრამ ჩვენი მთავარი საზრუნავი უნდა იყოს ჩვენი მოქალაქეების სიცოცხლე და ჯანმრთელობა. აქ მაინც ვიყოთ თანმიმდევრული და ერთიანი. ოპოზიციას ვთხოვ ამას და არა იმ რიტორიკით არ გესაუბრებით, რა რიტორიკითაც სამწუხაროდ, ჩვენ და სამწუხაროდ ჩვენ გამოგძანდით აქ და ისაუბრეთ. ამიტომ, როდესაც საქმიანი და შინაარსობრივი შემოთავაზები გექნებათ, ჩვენ მზად ვართ დისკუსიისთვის, თუმცა დღეს ჩვენ მოვისმინეთ ასეთი საქმიანი და შინაარსობრივი მსჯელობისგან დაცლილი ზოგადი ფრაზები. დიდი მადლობა. მადლობა ბატონო ანდრი. დასვით სიტყვისთვის, ბატონო ლადო, გთხოვთ ტრიბუნას.